საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს ნარკორეალიზატორებისა და ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ ეფექტურ ბრძოლას. ბოლო პერიოდში სამართალდამცველებმა მსხვილი ნარკორეალიზატორები დააკავეს და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერება ამოიღეს. მიმდინარე წლის 30 ივლისს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა საქართველოს გენერალურ პროკურატურასთან ერთად სოფელ ფონიჭალასა და მარნეულის რაიონში კომპლექსურად ჩატარებული ფართომასშტაბიანი ღონისძიებების შედეგად მოსამართლის განჩინების საფუძველზე 4 მსხვილი ნარკორეალიზატორი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული პირები სხვადასხვა სახის ნარკოტიკულ საშუალებას სისტემატურად ასაღებდნენ. დაკავებულები არიან 1983 წელს, 1993 წელს, 1990 წელს და 1975 წელს დაბადებული პირები. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა დაკავებულებისგან რამდენჯერმე განახორციელეს სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. ასევე მათი პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ამოღებულია სხვადასხვა სახის ნარკოტიკული ნივთიერებები. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენა, შენახვის და გასაღების ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მე-6 ნაწილით მიმდინარეობს. ასევე ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შეძენა, შენახვისთვის ფონიჭალაში დაკავებულია წარსულში ქურდობისთვის ნასამართლები პირი, რომლის პირადი და საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას ნივთკიცება დამოღებულია 4 კილოგრამამდე ნარკოტიკული ნივთიერება ჰეროინი. დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ფინანსთა სამინისტროს, შემოსავლების სამსახურის, საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად საქართველოში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შემოტანის ფაქტი აღკვეთა. მიმდინარე წლის 27 ივლისს სამართალდამცველებმა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 1978 წელს დაბადებული სამხრეთ აფრიკის მოქალაქე დააკავეს, რომელიც განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში შემოტანას ცდილობდა. პოლიცია მისი პირადი ჩხრეკისას 20 კილოგრამი მარიხუანა ნივთკიცება დამოიღო. დანაშაული 15-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვა, გადაზიდვისა და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო შემოტანის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 273 მუხლის მე-6 და 262 მუხლის მე-4 ნაწილებით მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან დღემდე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია 21 კილოგრამი ჰეროინი, 7000 აბი სუბოტექსი და სუბოქსინი, 3200 აბზე მეტი ექსტაზი, 8 კილოგრამი და 800 გრამი ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება, 1 კილოგრამი და 900 გრამი კოკაინი და 900 გრამი ფსიქოტროპული პრეპარატები.